საქართველოს საფეხბურთო ნაკრები დღეს ევრო 2024 შესარჩევ ჯგუფში კვიპროს დაუპირისპირდება. Ჩვენი ეროვნული გუნდი 4 ქულით ცხრილში მეოთხე პოზიციაზეა. Კვიპროს კი 6 თამაშიდან ჯერჯერობით არც ერთი ქულა არ აქვს. Მიხეილ მესხის სტადიონზე მეტოქეები ერთმანეთს უკვე მეექვსედ შეხვდებიან. Წინა 5 მატჩში გამარჯვება საქართველომ ორჯერ მოიპოვა. Ორი მოგებული თამაშია კვიპროსის ანგარიშზეც. Ერთი დაპირისპირება კი ფრედ დასრულდა. Საქართველოსა და კვიპროსის დაპირისპირება 17 საათზე დაიწყება და მატჩის პირ Is profesionalismul, am fost ca un claudet, dar ce-i maximalul, ce-i notul, ca un claudet.